სიტყვა პროტესტებს შინაგან საქმეთა სამინისტროს გენერალური ინსპექციის დასკვნას და იქ მოყვანილ გარემოებებს ჩვენ თვლით, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო ძალიან არაკომპეტენტურად და მიკერძოებულად ჩაატარა აღნიშნული გამოძიება და მას ობიექტური ჭეშმარიტება ნამდვილად გადაუდგენია. ანუ შეიძლება ითქვას, რომ ეს დასკვნა არის სულად უპასუხისმგებლო და არაკომპეტენტური დასკვნა. შინაგან საქმეთა სამინისტრო მიზანმიმართულად ცდილობს ხელი დააფაროს მათ თანამშრომლებს და მათი დანაშაულის ნიშნების შემცველი ქმედებები დაფაროს და ეს აქცია არის იმის დემონსტრირება, რომ არამარტო საია, არამედ სამოქალაქო საზოგადოების სხვა წარმომადგენლების აპროტესტებენ ამ ფაქტზე მოითხოვენ ობიექტურ გამოძიებას. ბუნებრივია, შინაგან საქმეთა სამინისტრო დღეს მათი საქმე უკვე თქვა, ჩვენ არ გვაქვს მოლოდინი, რომ ისინი რამეს შეცვლიან და შესაბამისად ვაპირებთ რომ მიმართოთ საქართველოს პროკურატურას და მოითხოვოთ, რომ მათ დაიქონდება რომ აღნიშნული საქმე და ობიექტურად და მიუკერძოებლად გამოიძიონ, იმიტომ რომ დღეს აღნიშნული ფაქტი და ის უპასუხისმგებლო და სრულიად უსწორმასწორო უპასუხისმგებლო და არაკომპეტენტური დასკვნა, რომელიც გენერალურმა ინსპექციამ გამოაქვეყნა, ნამდვილად არ უნდა დარჩეს რეაგირების გარეშე.